განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ კლავწმინდა გვიბრიანი კართაგენელის შესახებ გვიწევს განხილვა და საუბარი. რა თქმა უნდა, ეს უდიდესი მოღვაწე, როგორც დასაწყისშივე აღნიშნავდით, ერთორ შეხვედრაზე ვერ წარმოჩნდება თუნდაც ყველაზე უფრო უზეგადესი განხილვით, ოდნავადაც ვერ გამოიკვეთება მისი ღირსებანი. ამიტომ გარკვეული გახანგრძლივება საუბრებისა, ფიქრობთ, გასაგვირი არ უნდა იყოს. ჩვენ ექვსი ძეგლი ამ მოღვაწისა განვიხილეთ, ყველა მათგანი უარესად მნიშვნელოვანი, მრავალი კუთხით ფასეული აღსანიშნი და ყველაზე უზოგადესი კუთხით დახასიათება მათ კი, ფიქრობ, ნათლად გამოკვეთა ის განსაკუთრებული საღვთისმეტყველო ღირებულებანი, მართლმადიდებლური ცნობიერების ის მართლაც განსაკუთრებული და თვალშეუდგამი სიმაღლე, რაც კვიპრიანი კართაგენელს ახასიათებდა. ამ რანგში, ამ რიგში უნდა ვიგულისხმოთ მისი სხვა შრომებიც, რომელთაგან პირველ რიგში განვიხილავთ ნაშრომს სახელწოდებით „მოკვდავობის შესახებ“. ეს შრომა იმის შემდეგაა დაწერილი, რაც დაცხრა დეკიუსის დევნულება, დაახლოებით 251 წლის შემდეგ, ესე იგი, მაგრამ დაცხრა რა ეს დევნულება, უბედურება ამით არ დამთავრებულა. ჩვენს წინა საუბარში ამ საკითხზე საკმაო განხილვები ჰქონდა, რომ მოსახლეობას თავს დაატყდა დევნულებათა შემდეგ ეპიდემია, ჭირი, 252 წელს, რამაც მრავალი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. წარმართები ამ უბედურებას სინანულის და ცხოვრებაზე დაფიქრების საფუძვლად კი არ მიიჩნევდნენ, არამედ პირუკუ მრისხანებას, ქრისტიანთა მიმართ სიძულვილს უფრო აძლიერებდნენ, რადგანაც თვლიდნენ, რომ ეს ყველაფერი წარმართ ღმერთთა შურისძიება ქრისტიანთა გამო. მრავალმა მოღვაწემ ასეთი უბედურებანი, რა თქმა უნდა, მხოლოდ კვიპრიანეს დროს არ ხდებოდა, მანამდეც იყო, როგორც აღნიშნავდით, ტერტულიანეს დროსაც, კვიპრიანეს დროს უფრო მოგვიანებით, მეხუთე საუკუნეშიც კი. ეს პაექრობა წარმართებისა და ამგვარი არგუმენტის მოშველიება სოციალურ უბედურებათა ასახსნელად სახეზე იყო და მრავალი ღირსეული შრომა დაიწერა ამ ფსევდო არგუმენტის გასაბათილებლად. პირველ რიგში, რაც ჩვენ ვიცით დღეისათვის ტერტულიანისგან, შემდეგ კვიპრიანე კართაგენელისგან, მოგვიანებით არნობიუსისგან და ლაქტანციუსისგან და ბოლოს ავგუსტინესგან. აი ამ მოვლენასთან დაკავშირებულია ეს შრომაც, ესე იგი ამ სოციალურ უბედურებასთან დაკავშირებულია ეს ნაშრომი სახელწოდებით „მოკვდავობის შესახებ“. ესე იგი სწორედ ამ ეპიდემიის გავრცელების მოვლენასთან დაკავშირებით იწერება აღნიშნული შრომა, სადაც მოცემულია დასაბუთება იმისა, რომ ყველაზე უფრო მკვეთრად განმასხვავებელი ნიშანი ქრისტიანსა და წარმართს შორის გახლავთ სიგვდილისადმი მათი დამოკიდებულება. ესე იგი ეს ნაშრომი ამ შემთხვევაში თვით მოვლენას განიხილავს ღვთისმეტყველურად, სოციალურ უბედურებას კი არ ხსნის, არამედ სოციალური უბედურების შედეგს, სიკვდილს, საღვთისმეტყველო განმარტებას უძებნის და ამ კუთხით ღვთისმეტყველური თვალსაზრისით ეს ნაშრომი ჭეშმარიტად გამორჩეულია კვიპრიანის შრომებში. ესე იგი ეს ხაზგასმა, რომ სიკვდილისადმი დამოკიდებულება მკვეთრად განასხვავებს ქრისტიანსა და წარმართს, შემდეგნაირად და ახსნილი კვიპრიანესგან. მორწმუნისათვის, ამბობს იგი, სიკვდილი სხვა არაფერია, თუ არა გარკვეული მოსვენება და დასვენება ბრძოლის შემდეგ. ესაა, ესე იგი, სიკვდილი ქრისტეს მიერი მოწოდება, ესე იგი ქრისტე თავისკენ უწოდებს იმას, ვინც კვდება, უფლის მიერი ხმობა. სიკვდილი კარიბჭეა მარადისობისა და მას მოაქვს საუკუნო საზღაური. არავის მორწმუნეთაგანს არ ეეჭვება, რომ იგი, ესე იგი ეს მორწმუნე, სიკვდილის შემდეგ უკეთეს სოფელში გადავა. კვიპრიანე ჩვენ აი ამგვარად გმოცხრავს და ფიქრობ, ესაა ძალიან საგულისხმო იმ მრავალ დამოცურათა გვერდით, რაც ჩვენ უკვე მოვიტანეთ, ერთ-ერთი უარესად საგულისხმო დამოცხრა. გავაცნობიეროთ, ჩემო უძვირფასესო ძმებო, და გულისხმავყოთ შამითი ჟამად, რომ ჩვენ დავთმეთ ეს სოფელი და ვცხოვრობთ აქ, როგორც სტუმარნი და უცხონი. ვესწრაფოთ იმ დღეს, რომელიც ყველა ჩვენგანს განუწესებს მისთვის შესაფერის სავანეს და რომელიც, აი ესე იგი ის დღე, ამა ქვეყნიდან ჩვენი წარტაცებისა და ამა სოფლის მხარეთაგან განშორების შემდეგ სამოთხეში და ცათა სასუფეველში გადაგვანაცვლებს. ვინ იქნება იმგვარი ადამიანი, რომელიც უცხო მხარეში იძულებითი ცხოვრების შემდეგ, იგულისხმება ამ ქვეყნად, ესე იგი ქრისტიანისთვის ეს არის ჭეშმარიტად უცხო მხარე და აქ ის იძულებითა, იმიტომ რომ ადამმა რომ შეცოდა, ის განდევნილი იქნა სამოთხისგან, მას ნებაყოფლობით სამოთხე არ დაუტოვებია, ცოდვამ განდევნა იგი სამოთხისგან და ცოდვის მიერ იძულების ქვეშა ამ ქვეყნად მცხოვრები
ყველა ჭეშმარიტი მორწმუნე. Ყველა ადამიანი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნაწილი ვერა ცნობიერებს ამას, ხოლო ვისაც ჭეშმარიტი სარწმუნოება აქვს, იგი აცნობიერებს, რომ უცხო მხარეში მყოფობს, უცხო მხარეში ცხოვრობს ძალდატანებული გზით, ცოდვისგან ძალდატანებული და იძულებითი გზით. Ამიტომ კვიპრიანი განაგრძობს, ვინ იქნება იმგვარი ადამიანი, რომელიც უცხო მხარეში იძულებითი ცხოვრების შემდეგ არ ესწრაფოდეს სამშობლოში დაბრუნებას. Ჩვენი სამშობლო ზეცაა, ჩვენ მამებად გვყავს მამათ მთავრები, ვისწრაფოთ, ვისარბოლოთ იმისთვის, რომ ვიხილოთ ჩვენი სამშობლო და მამები. მეგობართა დიდი სიმრავლე მოგველის ჩვენ, ახლობელთა ძმათა და ყრმათა საკრებულონი, რომლებსაც სწამთ საკუთარი ცხონებისა. ჩვენსაზე მოფიქრალნი იმას მოსურნეობენ, რომ ჩვენს შევერთოთ მათ. რაოდენია ზიარი სიხარული მათთვისაც და ჩვენთვისაც. კვლავ ვიხილავთ რა მათ და შევეტკბობით. რა გვარი კეთილდღეობა აქვთ მიღებული, ფლობენ რა ცათა სასუფეულ სიგვდილის შიშის გარეშე. რაოდენ აღმატებული და უსასრულო სიხარულია სამარად შამო სიცოცხლე. ესა 26-ე თავი აღნიშნული ნაშრომისა და კვლავ მიუთითებთ, რომ ეშმარიტად გამორჩეული შინაარსისა და არსის მქონე დამოწყურასთან გვაქვს საქმე. Da, წმინდა კვიპრიანი ასკვნის. Არ გუმართებს ტირილი იმ ძმათა გამო, რომლებიც უფლის წოდებამ განაშორა ამა სოფლიდან, რადგან კეთილად ვუწყით, რომ ისინი არ წარწმედილან, არამედ გაემგზავრნენ ჩვენზე უწინარეს. Და ბოლოს, რა ჟამს მოიწევა დღე თვით ჩვენი მოწოდებისა, დაუეჭვებლად და სიხარულით მივაშუროთ უფალს მის ხმაზე. აი ასეთი კუთხითაა განჭვრეტილი კვიპრიანესგან მოკვდაობა, სიკვდილი და ჩვენ როდესაც მოგვიანო პერიოდის მოღვაწეებს შევეხებით, ალბათ მაშინაც ხაზს გავუსვამთ, რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენი აზრით მკვეთრად წარმოჩნდება გარკვეული პარალელი აღნიშნულ ნაშრომსა და მეოთხე საუკუნის ასევე უდიდეს მოძღვრის წმინდა გრიგოლ ნოსელის ნაშრომ შორის. ამ უკანასკნელის ნაშრომს ეწოდება „მკვდართა შესახებ“, სადაც სიკვდილი, მოკვდაობა, მოკვდინება მორწმუნისა იმისა, ვინც ცხონებას ეშურვება, ადამიანისა, რომელიც ამა წუთი სოფლის სიძნელეთაგან და ტანჯვათაგან ისვენებს, აი ეს სიკვდილი, ამგვარი ძალიან თანამედროვე ტერმინით რომ ვთქვათ, ოპტიმისტური, ანუ იმედიანი განმარტებით არის გარკვეულწილად გაშუქებული, განხილული და იმ მორწმუნეთათვის მანუგეშებელი, რომლებიც დიდად წუხდნენ მათ ახლობელთა დაკარგვის გამო. Ამ პერიოდში კონკრეტულად იმ სოციალური უბედურების შედეგად, რაც დევნულების შემდეგ თავს დაატყდა, როგორც აღნიშნეთ, მოსახლეობას. ამ შრომასთან, ესე იგი ჩვენს მიერ ახლა განხილულ შრომასთან, რასაც ეწოდება მოგვდაობის შესახებ, თითქმის თანადროულია კიდევ ერთი ნაშრომი კვიპრიანესი, რომელსაც ეწოდება „ქველმოქმედებათა და მოწყალებათა შესახებ“. ამ ნაშრომის დაწერა განაპირობა იმ გარემოებამ, რომ ეპიდემიის შედეგად წარმოქმნილმა გაჭირვებამ და დაუძლურებამ და სიღარიბემ ფართო შესაძლებლობები გაუხსნა ქრისტიანებს მოწყალებისა და ქველმოქმედების გამოსავლენად. კვიპრიანე შეახსენებს თავის ძვირფას ძმებს ყველა იმ მადლისმიერი საბოძვარის შესახებ, რაც მათ ღვთისგან მიიღეს. ისინი ხომ ქრისტეს სისხლით იქნენ გამოსყიდულნი. მეტიც, საღვთო გულმოწყალება იმის საშუალებასაც ანიჭებს მათ, რომ ნათლობის შემდგომი შეცოდებებისგანაც დაიხსნან თავი ქველმოქმედებათა შედეგად. და ჩვენ აქ შესანიშნავი სიტყვები კვიპრიანეს შეგვიძლია მოვიტანოთ, როდესაც იგი ბრძანებს. ისევე როგორც წყლისმიერი მაცხოვნებელი განბანვა შრეტს ჯოჯოხეთის ცეცხლს, მოწყალება და მართალი საქმენი აცხრობენ ალს. თუ კი ყველას მოგვეცა ერთგზის იმოტევება ცოდვებისა ნათლისღების გზით, ამ უკანასკნელის ხატად მუდმივი და განმეორებადი ქველმოქმედებანი ლავ მოგვიპოვებენ გულმოწყალებას ღვთისას. ისინი, რომლებიც შეიმწიკვლნენ ნათლისღების მადლის შემდეგ, შემძლენი არიან იმისა, რომ კიდევ ერთხელ მიიღონ განწმენდა. აქ მკვეთრად ჩანს კვიპრიანეს ღვთისმეტყველება სათნოებებთან დაკავშირებით, ანუ მისი სათნოებითი ღვთისმეტყველება, კონკრეტულად ქველმოქმედების კეთილი საქმების მაცხოვნებლობითი, ანუ როგორც მას ეწოდება, სოტერიოლოგიური, ესე იგი იგივე მაცხოვნებლობითი გამომხსნელობითი დანიშნულება იმ ცოდვათა მიტევების კუთხით, იმ ცოდვათა მიტევების მხრივ, რაც ჩვენ ნათლობის შემდეგ ჩავიდინეთ. კვიპრიანე ამბობს, ქრისტიანმა უძვირფასესო ძმებო,
arunda acțiu zurgi samartlianobisa da moțhalebis sakmeebs im sababit, rom șuilebi haus axazardeli. Rodesac moțhalebas gavcemt, sakutriu Kristeze unda upikrobdet, radgan soret igia mimghebi, rogorc tkva tvitve. Ara tu chveni gharibits mebi, aramed tvit ghmertia is, vinc chvens șuilebze ținunda davaghenot. Tu tkven, kanagzobs Kypriane, martlats giqvart tkveni șuilebi, tu ksurt rom uchvenot mat mteli tkveni mamobrivis siqvarulis sinaze, upro kvelmokmedeni unda gamochndet da amrigat tkveni martlali sakmebit, tkvens șuilebs ghmerts satno uqobt. Ai aseti ganmarteba, ai amgvari ghirsebis gamokveta kvelmokmedebisa, aris mizanda sakhulova Kypriane-si amnashromis tserisas. Ჩვენ დავძენთ იმასაც, რომ ამ ნაშრომმა ტრადიციაში მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა და იგი, თქვა თუ არაფერი, რამდენჯერ მია ციტირებული ეფესოს სოფლიო კრების, ესე იგი 431 წელს გამართული მესამე სოფლიო კრების აქტებში. Თუმცა ეს ციტატები ტექსტობრივად როგორ იყო თავდაპირველად დამოწმებული უკვე არსებული ბერძნულენოვანი თარგმანიდან თუ უშუალოდ კრების მომენტში ითარგმნა ლათინურიდან, ეს დღეისათვის, ასე ვთქვათ, ახსნილი არ გახლავთ, ამის შესახებ წყაროები არ გვაქვს, რადგანაც ერთი მხრივ ჩვენ არ ვიცით Kypriane-ს ეს შრომა იყო თუ არა საერთოდ თარგმნილი ბერძნულად, როგორც არაერთხელ აღვნიშნავს, ლათინურიდან ბერძნულად თითქმის არაფერი არ ითარგმნებოდა, ვიდრე შედარებით გვიანდელ საუკუნეებამდე და ასეთ დროს Kypriane-ს ნაშრომის ბერძნულად თარგმნა მეოთხე საუკუნის მიწურულში და მეხუთე საუკუნის დამდეგს, იმდენად რომ შესაძლებელი ყოფილიყო 431 წელს გამართული კრებისგან მისი გამოყენება, აი ეს მეტად პრობლემური გახლავთ და უფრო ალბათ უნდა ვიფიქროთ, რომ ის თარგმნილი არ იყო. ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ, რომ ციტატები, რაც აქტივშია დამოწმებული, უშუალოდ ლათინური ტექსტიდანა იმ მომენტში თარგმნილი ამ აქტების შემდგენელთაგან. ესა, რაც შეგვიძლია ვთქვათ მოცემულ მომენტში აღნიშნულ ნაშრომთან დაკავშირებით, ჩვენ აქვე განვიხილავთ რამდენადაც სათნოებით ღვთისმეტყველებას ვეხებით Kypriane-სას, მის კიდევ ერთ ამ კუთხით მნიშვნელოვან ძეგლს სახელწოდებით მოთმინების შესახებ. უფრო ზუსტი იქნება თუ კალკირებულად თარგმნით კეთილმოთმინების შესახებ. ეს ნაშრომიც Kypriane-ს ბევრი სხვა ნაშრომის მსგავსად ღირსეულ ნაწილში ეყრდნობა ტერტულიანეს ანალოგიური სახელწოდების შრომას მოთმინების შესახებ. და ამ ორი ძეგლის შედარება ცხადყოფს, რომ Kypriane თავის შრომაში ყველაზე მეტად ავლენს ტერტულიანეს სამოძღვრო ტექსტობრივ გავლენას, როგორც ზოგადი გეგმის, ისე კონკრეტულად სახეობრივი ნიმუშების მხრივ. და მიუხედავად ამისა, კვლავაც სახეზია განწყობილებისა და სამეტყველოენის აშკარა განსხვავება. Kypriane მოთმინებას მიიჩნევს წარმართთაგან ქრისტიანთა განმასხვავებელ ნიშნად. ამ თვისებით მორწმუნეები მოზიარენი არიან მაცხოვრისა, რადგან მოთმინების წყარო სწორედ იგია. კეთილი, მოთმინე და კბილმოწყალე ადამიანი ბაძველია მამა ღმერთისა, რომელიც სულ გრძელად ითმენს წარმართულ ტაძრებს. ამ ძეგლის, ესე იგი, კეთილმოთმინების შესახებ ამ ნაშრომის შესავალი ცხადყოფს, რომ იგი, ეს ძეგლი, ესე იგი, წარმოადგენს ქადაგებას. და თავის ეპისტოლეში იუბაინუსისადმი Kypriane გვამცნობს, რომ აღნიშნული თხზულება მან დაწერა 256 წელს აფრიკის მეორე და მესამე კრებათა შორის. ანალოგიურად სათნოებით ღვთისმეტყველების გამომხატველია Kypriane-ს შრომა სახელწოდებით შურისა და ღვარძლის შესახებ, რაც რა თქმა უნდა ზემოგახილულთან წყვილდება და ისიც საფიქრებელია 256-257 წლებში იყოს დაწერილი. თუმცა არის განსხვავებული მოსაზრებაც, რომლის მიხედვითაც ძეგლი 251-252 წლებში დაიწერა. ამ ძეგლში Kypriane გვასწავლის, რომ ამა ქვეყნად ეშმაკეული შურის გზით შემოვიდა სწორედ სიკვდილი, რომ სიკვდილის საფუძველი სწორედ შურია. მოძღვრის მითითებით იგივე შური ხდება წყარო მრავალი გაუკუღმართებისა, როგორებიცაა თქვა ზიზღი, უთანხმოება, ამბიციურობა, სიხარბე, უჩობა და ასე მსგავსი რამ უკეთურებანი. და სწორედ ეს უკეთურებანია, მიუთითებს Kypriane, ეკლესიის ერთიანობის დაუძინებელი მტრები. ხოლო ნაჩეხება თვით შურის, როგორც ავადმყოფობის განკურნებას, Kypriane-ს სწავლებით ეს გახლავთ შესაძლებელი ერთი გზით. და იგი ამბობს მეჩვენებდა თავში. მხოლოდ ერთია წამალი ამ სნეულებისა, სულისთვის ეგზომ საშინელისა, მოყვასის სიყვარული. ესე იგი ამ სულისთვის ეგზომ, ანუ ასე მეტის მეტად საშინელი სნეულების
წამალი ერთადერთი ესა მოყვასის სიყვარული. კვლავ გავიმეორებთ ამ შეგონებას. მხოლოდ ერთია წამალი ამ სნეულებისა სულისთვის ეგზომსა შინელისა მოყვასის სიყვარული. Ჩვენ განვიხილეთ ფაქტობრივად სათნოებითი ღვთისმეტყველების ჟანრის ძეგლები. მათთან ერთად, რა თქმა უნდა, უცილებელ განხილვას იმსახურებს ნაწილობრივ სათნოებით ღვთისმეტყველებასთან დაკავშირებული ძეგლი სახელწოდებით მარტვილობისკენ წვევის, ანუ მოწოდების, ასე შეგვიძლია ვთქვათ, მარტვილობისკენ მოწოდების, ანუ მარტვილობისკენ წვევის შესახებ, რაც მიმართულია ფორტუნატუსისადმი. Და ეს ძეგლი სახელწოდება შედის ეს მიმართვა. თუ მთლიანობაში თანვით ამ ძეგლის სახელწოდებას ასე ითარნება ფორტუნატუსისადმი მარტვილობისკენ წვევის შესახებ. პირველში ეს შრომა წარმოადგენს ბიბლიური ციტატების კრებულს, გამიზნულს ქრისტიანთა გასამხნევებლად მოსალოდნელი დევნულების ჟამს. და პირველი ნაწილი, პირველი თავები ამ ძეგლისა ეხება კეფთაყვანისმსახურებასა და ერთი მხრივ და ჭეშმარიტთვისმსახურებას მეორე მხრივ. მეკერბეთა მისაგებელს ერთი მხრივ და საღვთო მრისხანებას მათ წინააღმდეგ მეორე მხრივ. და წმინდა კვიპრიანეს სწავლებით, ჩვენ რომლებიც მაცხოვრის სისხლით ვართ გამოსყიდულნი, ვალდებულნი ვართ, რომ ყოვლის უწინარეს ქრისტეს ვამჯობინებდეთ. დევნულებანი გამოცდაა ქრისტეს მოწაფეებისა, ამიტომაც არ უნდა შევდრკეთ, რადგან საღვთო მფარველობის ქვეშ ვიმყოფებით. ეს მოკლე შრომა, როდის დაიწერა, თლად გამოკვეთილი ერთ თანახმიერება და თანხმობა მკვლევართა შორის არ გვაქვს. ზოგი ვარაუდობს, რომ იგი დაწერილია 259 წელს, ზოგი სხვა წლებს ასახელებს, არის 247 წელს დამითითებული. ამ წლებში უნდა ვიგულოთ 259-247 წლებში. და რაც შეეხება ადრესატს, ესე იგი ამ ფორტუნატუს, მას უიგივებენ ერთ-ერთ ეპისკოპოს, თუკაბურის ეპისკოპოს ფორტუნატუს, რომელიც მონაწილეობას იღებდა სხვათა შორის აფრიკის 256 წლის კრებაში. და ეს შინაარსობრივი მხარე, რა თქმა უნდა, ამ ძეგლის ღირსებას წარმოაჩენს, მაგრამ არანაკლებ ღირებულია და განსაკუთრებით ყურადსაღებია ეს ნაშრომი ბიბლიის უადრესი ლათინური თარგმანის შესწავლის თვალსაზრისით. ესე იგი, იმ ბიბლიის თარგმანისა, რაც ვულგატამდე, ცნობილ ლათინურ ვულგატამდე, იერონიმეს მიერ შესრულებულ თარგმანამდე, რაც შემდეგ ვულგატათ, ანუ კანონიკურ ტექსტად დამკვიდრდა, აი მანამდე არსებული თარგმანის მხრივ არის ეს ციტატები განსაკუთრებით საყურადღებო. და ვფიქრობთ, რომ ამ ციტატების შესწავლა, რა თქმა უნდა, მხოლოდ ლათინურენოვანი თარგმანის, ბიბლიის ლათინურენოვანი თარგმანის კუთხით ხადი არაა მნიშვნელოვანი. ეს ლათინურენოვანი თარგმანი, როგორც ერთ-ერთი უადრესი, ზოგადად ბიბლიური ტექსტის ამა თუ იმ მუხლის ზედმიწევნით მართებული სახის დადგენაში განსაკუთრებული მნიშვნელობისა უნდა იყოს, თუმცა სამწუხაროდ ნაკლებადაა გამოყენებული კრიტიკული ტექსტის დადგენისას, რაც ალბათ ხარვეზია და შესავსებია. ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით. გმადლობთ ყურადღებისთვის.